Эпидемиологиური ვითარებაში და ქართლში ბოლო დღეღამეში ვირუსი 4 პაციენტმა დაამარცხა, როგორია COVID-19-ით ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა სტატისტიკა. Корис муниципалитетის мэрия дистанციურ რეჟიმში მუშაობს, როგორ უნდა მიიღონ საჭირო ინფორმაცია მუნიციპალიტეტში მცხოვრებმა მოქალაქეებმა და რა შემთხვევაში უნდა მიმართონ მერიას. Мэрия მოსახლეობას თავაზობს დისტანციურად სხვადასხვა მსახურებების მიღებას. Ბაგაბაღების აღსაზრდელები ხვალიდან საკვე პროდუქტებს მიიღებენ, როგორია საკვე პროდუქტების ჩამონათვალი და რამდენ ეტაპად განხორციელდება საკვების დარიგების პროცესი. Notre très occupant de bistro, bâchis ardiant cardan gâte, c'est pour l'imam, quand si amcha madet, s'il n'y a pas d'isolateur, si profeba, la information, que soja. Est-ce que tu as dit à l'ébène, à haute sous-tête, au-dessus de la ursa, c'est triaritisme, t'avoir sa information, comme au chabashi.